იმ ადამიანზე მეფიქრება ხოლმე. პირველად რომ ადგა და გაუდგა გზას. დატო რაც იცოდა და უცხოს ამოუცნობს გაუსწორა თვალი. 200 მეტრში ჯავახეთის თვალუწვდენელ ველებს ნახავ. ალბათ გაიფიქრა, ჰორიზონტზე რომ მოჩანს, იმთამდე მივალ. 100 მეტრში შეჩერდი. გადაიხედა 1500 მეტრის სიმაღლის მწვერვალიდან. მივიდა და ნახა, რომ წინ ერთი კი არა, 9-თა. მათ მიღმა კიდევ 9 ზღვა და 9 ცა. გზა კიდევ 1000ჯერ უნდა გაიარო. სულ ახალი სახით გენახებ. ყოველჯერზე იცვლის ფერს და შინაარს. 50 მეტრში, აიხედა ზემოთ. აქ არყატები ანძებზე იშენებენ ბუდეებს. გზაზე შეხვდა ის ადგილი, სახლი რომ დავარქვი. და ყველა მგზავრობიდან რომ ბრუნდებით უკან, რომ მერე ისევ ახალ გზას დავადგეთ. შეძლებ შეისვენო, შეიფსო და გააგრძელო გზა. რა გზასაც არ უნდა ირჩევდე. ვისოლი. კეთილი მგზავრობა.